ბერი ქარი იყო და რომ გამოვედი უკვე ფიქრები აღარ იყო რა ფრინავდა ეზოში. რომ შევიხედე წყალიც ჩამოდიოდა სეტყვაც ჩამოდიოდა რა. სახურავი ხო თვითონ გადაიღეთ ბავშვი სულ წყალი ჩამოვიდა ერთი ამავე. დაგე ვენახიე ყაყალი თუ რამე ამ ხედოში. სულ განადგურ ბავშვი არაფერი არ დაგვიდოდა რა. ნახევარ საათი ასე ისე რაღაც საშინელება იყო რა. კარი იყო ხო? ხა ხა კარი ხო. სვაი სულ ყველაფერი თუ რამე არსებობს მარტო ჩვენ ყველა თელსოფელში რა თუ რამე იყოს განადგურა. და ეს ახლა კიდე ეგეთ ყანები მაქვს კარტოფილი, სიმედი, ლობიო ბავშვი. ეს მიწას არ გასწორებული. ბოშეში კი წყალი იყო გუშ ვედრეის ვაქცია საქონელი ისე შევლეკა. კრისა მინდა და დამიხურა მე მაინტერესებს. თუ მე მეხმარია მე მინდა. საშუალო ფარფე არაფერი არ მაქვს. 63 წელს ყავს ახლა. მე არ მახსოვს ხურებას ახლა ასე ისე ყოფილიყოს. ამჟამად ვიმყოფებით სოფელ წნიში, სწავლობთ დაზიანებული შენობების მდგომარეობას. ინფრასტრუქტურული სამსახურიც არის მერიის ჩამოსული შესაბამისად. ათან ერთად მოახდენენ აზომვა, შევისწავლით დაზიანების მასშტაბებს და ამის მიხედვით რაც გავითვალისწინებთ რა რის საშუალებას მერიას ექნება ცენტრალურ ხელისუფლებასთანაც წავაყენეთ ჩვენ მდგომლობას და ნახოთ ჯერჯერობით შესწავლის პროცესში ვარ და ზარალს დავითვლით. ძველმა სახურავმა გაატარა წყალი, ან ქარმა ახადა ეს ძველი თუნუკი, ძველი კი არა, ახალი თუნუკიც დააზიანა და შესაბამისად ჩაიქცა წყალი ჩავიდა შენობებში და დღეს ფაქტის წინაშე ვიყავით, რომ სამზარეულოს მთელი სახურავი ჩაიქცა და ჩამოვარდა ძირს. ანუ თაბაშირ მოყავომ შეიწოვა ეს წყალი შეწოვისა და გუშინ არა მაგრამ დღეს უკვე სიმძიმით თავის სიმძიმით ჩამოვარდა. სავარაუდოდ დაახლოებით 22 ოჯახია დაზიანებული, დაზარალებული, შეიძლება მეტიც გამოაღმოჩნდეს, ახლა ნახავთ. შევისწავლეთ. კი, ეს სოფელი, ხოლო სოფელი წნიში.